დავიწყოთ გუნდი პირველი ასუმა ლავნა, შოხელი გიორგი, ოგანესოვი აშოტი. 7. გუნდი მეორე. ასუმა შატ ლავნა, ულუბერაშვილი ვასო, მიკირტიჩიანი ერნესტი. ურუმბელაშვილი. დაიღო? ერთი ორი კერძის რაღაცა მე დავიწყე პირველები. გუნდი მესამე ოკუმმა გადაჭამა. გაცაბიძე ნიკოლოზი, კოტოლაშვილი საბა. წაი საჩუქარი მოიგო. გადაეცა საჩუქარი. კოჭა თავიდან ამოიღე კიდე. ნომერი რომ მიგემითოს. აუ ურა დამირტყა. არი კიდე? არი. დავსვით. მოდი, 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 კაი ზომა. არ გაიქცეს მთავარია. კი ბატონო, კარგი ზომის ქორჭილი უსია. მშვენიერი, ესეც ორი. კარგია, მივაგენით ქორჭილას. ჩემი სილიკონი ნახე სად აქვს ჩაფლაკული. <laughs> მოდი აქ. მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. ესე იგი, უკვე თევზაობით გიერთდებით კენჭისყრის შემდეგ, რადგან მაქსიმალურად ვიჩქარეთ. დღეს, როგორც მოხვდებოდით, ტურნირი გვაქვს სპინინგი თევზაობაში ხელოვნური სატყუარებით ნავიდან. პირველად საქართველოში ატარებს ესეთ ტურნირს კლუბი მეტეორი. წყვილში მიმდინარეობს ტურნირი, ანუ ორი კაცი ვართ გუნდში, მე და ჩემი მეგობარი ზურა. და ვცდილობთ, რომ დავიჭიროთ რაც შეიძლება მეტი, როგორც ქორჭილა, ასევე ქარიყლაპი. ანუ თევზი იზომება და ზომების მიხედვით დარდება ერთმანეთს. შესაბამისად იწერება ქულები და ამ ქულების მეშვეობით შეჯამებული ქულები გუნდური გამოვლინდება სამი გამარჯვებული, პირველი, მეორე, მესამე და რა თქმა უნდა დაჯილდოვდებიან საკმაოდ კარგი პრიზებით. არი. დავსვით კიდე ერთი ქორჭილა. ოხ, ჩემი კოჭა ახმაურდა. დასაზეთია აშკარად. მოსაწესრიგებელია, როგორც ჩანს. სერვისია გასაკეთებელი. კარგი ქორჭილა დავიჭირეთ კიდევ ერთი. მშვენიერი, მშვენიერი. ძალიან კარგი შედეგია უკვე მომწონს. ესე იგი, საკმაოდ დიდხანს ვეძებით ქორჭილა და ბოლოს როგორც იქნა მივაგენით. ქარიყლაპია. არ გაიქცე. უნდა ამოვიყვანო თუ ეჭველი, ეგრევე. ეგრევე, საღო. საღო. პაუკზე. შელავე პაუკს. მშვენიერი ქარიყლაპი ის. დავსვით კარგი ზომის არის. ოპა. კარგია. ნუ ჩათვლადი რო არის, უეჭველად. აა, კაი ზომა. ნორმა. ნორმა. ნორმა, ქორჭილიუსი. აი, დაზურია. გასაზომად მოხვედი? არის ხო ბლომა თევზები? გამოუშვით აბა რა გამ. არაფერი საინტერესო. აა, ახლა. მოკიდე ნავს ხელი არ გაუშვა და ამასობაში გავზომავ ჩვენ. ყველაფერი შეგიძლია. აი, მოდი იყო უფრო. გვარდნა თუ არა ეგრევე დარტყმა იყო. პაუს. აი ზომა. ო, კარგია. ხუთი. ხო. მე მე რას მახსოვს უფრო? დავსვით. არც ისე დიდი ჩანს. მაგრამ ჩათვლადი უნდა იყოს. კი ბატონო, ჩათვლადი ნამდვილად იქნება.. კიდე ერთი თევზი დავიჭირეთ. აჰა, მშვენიერი. მშვენიერი ქორჩილიუსი. ესეთი. დავიჭირეთ კიდევ ერთი ცალი. კარგი ზომა ჩანს ეს. აი ბატონო, მშვენიერი. კარგი, ესეთი კარგი ქორჭილა. არის, დავსვით კიდევ ერთი ცალი. კარგი ზომა ჩანს. კი ბატონო, კარგი ზომაა. კარგი ზომის ქორჭილიუსია ესეთი. ეხა ბოლო წამებში ეგ არ გვაწყობდა არც ერთ ვარიანტში. თევზია ბიჭო. ოი ჭველი ქარიყლაპია? არა, ქორჭილა. ეგრევე, საღოლ. ჯიგარი ხარ მოიცენ? всё, ჯიგარი. საღოლ, საღოლ, დავაი მიდი. მიდი 10 წუთი გვაქვს დრო. მიდი ვიჭერთ ყველას და ყველაფერს. მერაბ დავამატე, მერაბ. ეს დავამატეა, ამოგიწოდია. ესე? შემდეგი ესა number one fishing team-ი, რაგაც როგორც სუყე დამატება გვაქვს. ოპ, ოპ, ოპ. 21 20. ბეჟან უყურე რამდენი ქორჭილაა? 19, მოიცა 19, 20, 21 ჩავწერ. კი ბატონო. აუ, მე რაღაც. 19 20 სად იყავ, რა გიხდა 19 20 21. წავიდა შენი ხაზები წინ. გაგრძელდა. 20. ეს აქეთ მოვიდა ყველა. წავლენ. 29. 19. 29, 19, ავ იქეთ, რაც უფრო იქეთ ვისროლ, უფრო აქეთ მოვიდა. 29, 19. შენი შუკა არ მიდის. ხო. ეს რა თევზია? შამაია? მყრიდან ხედავ ბიჭო დაზიკო. ეს არის ძმაო შამაი. 19. და სიონი აი იმაზე რომ ვიჭერდი და შამაიას რო გეძახი იმის არ არის. ეს არის შამაი, ეს ყოველ დროს ვაფშე სულ 19 19. ისე როგორ? ვარდნა. ესე რომ ვიჭერდი კილო ნახევრიანი. 19 19 და 22. 19 19 22 სულიერდება. 19 19 22. კი. წადი ბრატ. გაპარცე? არც ისე. ადგილი ვერ ვიპოვე თავიდან და ზოლი შეივსა. საკმაოდ რთულ ვითარებაში დილიდან ქარი გვიშლიდა ძალიან ხელს. სხვათა შორის მერე გვიან უფრო კარგად დაიწყეს თევზის ჭერაც. ძალიან საინტერესო ჭერა იყო, მე ვიტყოდი. თევზი ბლომად იქნა დაჭერილი. მერე დავდებ შედეგებს. დავიწყებ მესამე ადგილით. აბა ვნახოთ ვინ შეძლო სამეულის დაკავება 20 კაც 20 გუნდში. მესამე ადგილზე გავიდა გუნდი 711 ქულით. გუნდი Fish Hunters, ალანია ლადო კიკალიშვილი კახა. გილოცავ. სიგელები, გილოცავ. მედლები. გუნდი იზევს ბოლოს ლადო დაეცი. მადლობა ბიჭებო. ზებზე ბოლოს გუნდით. მეორე ადგილი 734 ქულით. ძალიან ახლოს იყო მეორე და მესამე ერთმანეთთან, მაგრამ ძლია მეორე ადგილმა გუნდი რაპტორ, დანელია თემო, ბაცაცია ლევანი. გილოცავთ. მედლები. მენდალი. იცი, უნდა შემოვატრიალო ეს ხელი წავა მერე. ეს როთა გადავიღეთ. მაშ ასე პირველი ადგილი 893 ქულით, რაც ამეთანხმებით, ანუ სერიოზული შედეგია, იმიტომ რომ საკმაოდ წინ იყო პრიზიორებში. დაიკავა გუნდმა ფერჩ ბენგი, ანციანი ნიკოლოზი, გია ოთინაშვილი. გილოცავთ დამსახურებულად ნამდვილად. თქვენ გადმოგეცემათ თასი. სურათები გადავიღოთ ბოლოს და პრიზები, რა თქმა უნდა, მე სურათები გადავიღოთ. გილოცავთ ნამდვილად, კარგი შედეგი იყო. ბრავო! მოკლედ ჩვენ, ანუ ეს სამოყვარულო ტურნირი იყო მოგეხსენებათ. ჩვენი კლუბის სიეფრცხელებაში შემდეგი ბოლო ეტაპია დარჩენილი ქარიყლაპია, რომელიც გაიმართება ეხლა ოქტომბრის ბოლოს 26 რიცხვში. აქ თბილისის ზღვაზე ეს იქნება დასკვნითი ეტაპი კლუბის ჩემპიონატის. ანუ ჩასათვლელი იქნება მხოლოდ ქარიყლაპია. დაამატე ცოტა ქორჭილაც რა. ქორჭილები წამოვა მერე ისე. დღეისათვის სულ ეს იყო, ყველაზე დიდი მადლობა მობრძანებისთვის და წარმატებებს ვისურვებთ ყველას.